ჩემპიონთა ლიგის ფინალი იყო და ჩვენთან დარჩა, მე არ წავალო, მე გუნდთან ერთად ვიქნებიო და ისე კი, ნუ ეგეც უნდა იყოს, მაგრამ ეხლა სხვა შემთხვევაში შეიძლება ვიღაცა ეტყოდა რომ კაი 1-2 დღე გამიშვით რა და მაინც ხო და ვერაფერს ვერ ჩემპიონთა ლიგის აი გაგებით მანიაკები არიან ორივე. იქ თავი ძმა საღამოს 8 საათზე ჩემპიონთა ლიგის თამაში ქონდა და ეს იმაში თამაშობდა, რა ქვია იმას, წყალტუბოში თამაში ქონდა მესახთესთან. გამოვიდა იქეთ ნახევარი საათი. სამწუხაროდ პენალი დაარტყა და ვერ გაიტანა, მაგრამ პენალტი მაგის პასს მოყვა და კაი მომენტი იყო. 16 წლის არის, მაგრამ არა აქვს მნიშვნელობა 16 წლის ნება რა. აგერ იამალი არ იყო პატარა. ხო, ნუ პატარაობიდან პლუს მერე ჩვენთან ერთად ვარჯიშობს, ეგეც მნიშვნელოვანია ნორმალურ მინდორზე, იმიტომ რომ ფიზიკურადაც კაი მაღალი ბიჭია და კაი ფეხებზე დგას, ნუ ასეთი მგონია რომ ძალიან ჭკვიანი და კაი ტიპი უნდა იყოს რა. ძალიან გასწორებული. აი საყვარელი მიუხედავად იმისა, რომ აი ხო ხო იცი ხო ვიცით ეხლა ყველა რამხელა დონეზე თამაშობს მაგის ძმა, რომ შეხედავ არც კი იმჩნევს ამას და არც უნდა რომ ამით რაღაცა ისე ცდილობს რომ თვითონ თავისი თამაში და თავისი იმით მოაწონოს ყველას თავი და ნუ რომ მოვედი, ეგრევე მეთქი ჩვენთან ერთად მოვიდეს გუნდთან ერთად ნორმალურ მინდორზე ივარჯიშებს და რა თქმა უნდა თამაშის დროც მიეცემა და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ესეც არანაკლები ტალანტი იზრდება როგორც თავის ძმა რომ ამხელა დონეზე თამაშობს.